მოეწყე კომფორტულად. რამდენჯერმე ღრმად ჩაისუნთქე და ამოისუნთქე. კიდევ ერთხელ ღრმად ჩაისუნთქე და ამოისუნთქე. ნება მიეცი ჩემს სიტყვებს შემოვიდეს შენს ქვეცნობიერში. იგრძენი, როგორ ეშვება სიმძიმე მხრებიდან, როგორ რბილდება კისერი, როგორ რბილდება თითოეული კუნთი და ყოველი ამოსუნთქვა ათავისუფლებს შენს სხეულს სულ უფრო მეტად და უფრო მეტად. ყველაფერი მშვიდდება, ყველაფერი მსუბუქდება. ნელ-ნელა ეფლობი სიმშვიდეში და რაც უფრო დუნდები, მით უფრო მარტივად იღებს შენი ქვეცნობიერი ახალ რეალობას. ახლა წარმოიდგინე, რომ შენი გულის ცენტრში ანათებს ოქროსფერი ვარსკვლავი, პატარა, მაგრამ უსასრულოდ ძლიერი. ეს არის შენი ნამდვილი ღირებულება, შენი ნამდვილი სილამაზე, შენი ნამდვილი ენერგია, რომელიც არასდროს გამქრალა. და ახლა ეს ვარსკვლავი უფრო კაშკაშა ხდება, უფრო თბილი, უფრო ძლიერი და მისი შუქი მთელ სხეულში ვრცელდება, ყველა უჯრედში, ყველა კუნთში, ყველა აზრში, ყველა ემოციაში. და შენ იწყებ გახსენებას, ვინ ხარ სინამდვილეში. გაიმეორე გულში: მე ვარ სიყვარულის მაგნიტი. მე ბუნებრივად ვიზიდავ სიყვარულს. მე ვიზიდავ სითბოს. მე ვიზიდავ პატივისცემას. მე ვიზიდავ გულწრფელ კავშირს. ჩემი ენერგია ნათელია. ჩემი ენერგია თბილია. ჩემი ენერგია მიმზიდველია და სიყვარული თავისუფლად პოულობს გზას ჩემამდე. ყოველ დღე, ყოველ ღამე, უფრო და უფრო მარტივად. ახლა წარმოიდგინე, რომ შენს გარშემო იქმნება ოქროსფერი აურა. რბილი, თბილი და ნათელი. ეს არის შენი სიყვარულის მაგნიტური ველი. და რაც უფრო მეტად გიყვარს საკუთარი თავი, მით უფრო ფართოვდება ეს ველი. რაც უფრო მეტად აფასებს საკუთარ თავს, მით უფრო ძლიერდება ეს ველი. რაც უფრო მეტად ენდობი ცხოვრებას, მით უფრო კაშკაშა ხდება ეს ველი. და ადამიანები ამ ენერგიას გრძნობენ. ისინი გრძნობენ შენს სიმშვიდეს, შენს სინათლეს, შენს ნამდვილობას, შენს სითბოს. რადგან ყველაზე ძლიერი მიზიდულობა იქმნება არა ძალდატანებით, არამედ შინაგანი სიმშვიდით. და ახლა შენი ქვეცნობიერი ითვისებს ახალ რეალობას. გაიმეორე გულში: მე ვუშვებ სიყვარულს ჩემს ცხოვრებაში. მე ვუშვებ სიხარულს ჩემს ცხოვრებაში. მე ვუშვებ ბედნიერებას ჩემს ცხოვრებაში. მე ვუშვებ ჰარმონიას ჩემს ცხოვრებაში. მე ვუშვებ ურთიერთობებს, რომელიც დაფუძნებულია პატივისცემაზე. მე ვუშვებ ურთიერთობებს, რომელიც სიმშვიდეს მოაქვს. მე ვუშვებ ურთიერთობებს, რომელიც სიყვარულს მაძლევს. და ახლა, რაც უფრო ღრმად ეფლობი ძილში, მით უფრო ღრმად ინერგება ეს რწმენები. რაც უფრო ღრმად გძინავს, მით უფრო ძლიერად მუშაობს შენი ქვეცნობიერი. შენ ნელ-ნელა გადადიხარ ძალიან ღრმა, ძალიან მშვიდ, განმკურნებელ ძილში, სადაც ყოველი უჯრედი აღდგება. და სანამ გძინავს, შენი ქვეცნობიერი აგრძელებს გახსენებას, რომ შენ ხარ სიყვარული, რომ შენ ხარ ღირებული, შენ ხარ მნიშვნელოვანი, შენ ხარ მიღებული, შენ ხარ სიყვარულის მაგნიტი. და ეს სიმართლე სულ უფრო და უფრო ღრმად ილექება შენში.